მოკლედ, გამარჯობა მაყურებლებო, მე ვარ ლუკა გეიმერი და დღეს მე ვითამაშებ ტანკერებს ზუსტად მეორე Let's Play-ს, ეს არაა ჩემი ტანკი. ნუ ხო რა. ეს არის ჩემი მეგობრის ტანკი, ანდრია გეიმერის, რომელსაც გაუტეხეს სამწუხაროდ, საკმაოდ კარგი ტანკი და დაიწყო თავი და ყველაფერი. როგორც ხედავთ, საკმაოდ კარგი და ძლიერი ტანკი ყავს შენა ჩემი ფეხები გინდა. მაგას ვერ დადებ, შანსი არაა ჩემო და. დაგირხა ძმა, აბა კარგად. ხო და უნდა ავუქაჩო რა. მე მასთან შედარებით კარგად ვთამაშობ, საკმაოდ. და ავუქაჩავ ეხლა მე ამ კარგი ამ ტანკს ესე რა. კაროჩე. და მოკლედ ეხლა დავიწყოთ თამაში. კრისტალებს პროსტა შეხედეთ რა. ცნობისთვის პროსტა რა. სილამაზის ფონში. ჩაადონატა იმდენი, მე მაგალითად ეხლა რომც მქონდეს ყველა ნუ ყველა განსხვავებული ადამიანია, ვის როგორც უნდა, მაგრამ მე არ ჩავადონატებდი ამდენ კრისტალს. ნუ მაგის ნებაა, გადასაწყვეტია მაგის. და დღეს საკმაოდ კარგ ტანკს დავაყენებ, თან ეხლა მუღამზე ვარ. ამ ხერხს დავიწყებ საკაიფოდ, გავუხევ თავპირს. მოკვდი, ჰა? შენც მოკვდი რა ძმა. შენ ვიღა ხარ? ვა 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 ვა, ეს ვიღა? გადი რა ძმაო. გადი რა ძმაო. ალე მაო. ო, ამან წეღან მომკრა და გამაბრაზა. მოდი აქ ბიჭო. ო, რა ვუქენი ლოლ. ვა. ჩემი. კრიტიკალი ეგრევე და მოვკალი. აქ გადავხტეთ ასე და ამას ვისროლოთ. 1 2 3, ვსო. ტრუპ. ტრუპ. ჰა, ჩემია ძმაო. რამდენიც გინდა იწვერე ძმაო. ამას შენ მაინც უკიმიდან ძმა. აი იმე რატო ხართ ასეთი ნუბები, ბრმები ხარ? ნახე დაგვაყარა რიკო, რა ხდება ძმა? არაფერი ხო? არც არაფერი არ მოხდება, კაი ხარ. ნა, აიღო დროშა. აუ ამ ნუბმა აიღო დროშა. აუ კაით, ჩემი ნახევარი საათი ველოდებოდი დროშას და იქიდანაც მომაქვთ მომენტ, წავალ ეხლა. გადავაბრუნებ. ლოლ, ლოლ, ვეღარ გავუძვრი. ნუ პირველზე ვარ, რა თქმა უნდა. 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 კი. ხო, ანუ ამის წინა let's play-ზეც ვთქვი, მაგრამ ახლაც ვიტყვი. რის გაკეთებას ვაპირებ. ნუ რა თქმა უნდა, როგორც იცი, 80-ზე სპეშალი გავაკეთე და ჩამოვაგდე 10 გოლდი და ახლაც იგივეს ვაკეთებ, ოღონდ ახლა ვაკეთებ მე ამ ყველაფერს 100 სუბზე. სულ რაღაც 100 სუბზე, სულ რაღაც 100 სუბზე. ეხლა მე აქ მაინც მამეთ სიცოცხლეს გავნარავ. ნუ მაქვს ხო ფულ ნარა ისა რა. შრიფტით რო ინარება და ეგეთი პონტები. აუ გაიწი, გაგიხევ თავპირზე. დავაი აბა. ნახე, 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 ნახე რა გელი, რა გელი, რა გელი. ფუი შენი რა გელი ვაშე. იაუ ეს ვინ ჩემი ფეხებია, გადი, შა. აუ ეხლა უყურე მას რა უყურ პროსტა დაგირხათ, დაგირხათ ძმაო. აი ეხლა მართლა მაგარი დაგირხათ. აუ, აუ, რა ვქენი? ლოლ, fucking lol, fuck, fuck, fuck. ე მოკლავთ ამას თუ რამეს იზავთ. სილამაზის პონტში. აზეხავთ ხო? მოკვდი. ჩაძახდი შენი. წედი შენ. ხო და ეგრე ბიჭო. აბა კარგად ძმა, წავედი სახლში. კარგად ძმები. მომავალ შეხვედრამდე. ფუ შენი. წავალ რა მე ძმა. მაინც ის გავნარავ უცბად. პიმ პამ პუმ. დავწყდით. ოთხიანი ჩქარა, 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 ჩქარა. გაიწე რა ძმა. ოპ, პიმ პამ პუმ. ვსო. ბიტი, დამთავრდა. შემდეგ დროშაზე გავარდით ეგრევე. აუ, ვაფშე აი ქონდა დავდგე აქედან გავუხევ ამას თავპირს. გადი ძმაო. აა. ადი რა. ნუ, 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 ნუ. ნუ fuck. ასე, ნახტომში მინდოდა მოკლე, მაგრამ რაც არ გამომივიდა. ამას ძმაო. რა ნუბია. სად გამძა დაინახეთ? ნუბებს სიცოცხლე. ნუ, ოპ, აბა წავედი ძმა. კარგად ძმა. თან მადლობა შენ იმას შეაყოვნებ, ისე რომ მე ამ დროშას არანაირი წვალების გარეშე არ გავიტან. აი, დაინახეთ, ერთმაგან არა და მეორემაც მიაყოლა. არა, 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 ქშა. გადი, და აუ ეს მეცოდება მომენტ, მაგრამ დააბრუნეთ რა ჩემი ძმა. აუ, რატო არიან ესეთი ნაგლები ცხოვრებით? იმენ ცხოვლებით, ცხოვრებით ნაგლები. ჰა, კრიტიკალი და რამე, ბატონო. ეგრევე გაუნგრიეთ თაუპირი. ჩემი კაი, შეიძლება ეხლა აქვე რანკზე გადავიდე. ნუ ჯერ 5 წუთია გასული, 5, 5. ნუ შეიძლება დავაპაუზო, ავქაჩვი და რანკზე გადავიდე. ვის დაეკარგე ძმაო? შრივს ისა პროსტა დავაჭირე ქულებს დახედეთ. ოპ, ოპა, 500 ქულა მაქვს. უფ, 500 ქულა ქაია. არა, რა, რაც ქაია, ქაია მართლა. ნელა, ნელა, ნელა რა. ო, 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 არა, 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 არა. მიდი რა, ჰა, კაია. აა, აქ მიძვრები და რამე. დაგინახე. ვაიმე, სიცოცხლე, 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 სიცოცხლე. ოპა, დაგერხა ძმა. აი ამას ქვია ბედი მაქვს რა, ბედი მაქვს, მინა მით უმეტეს ტანკ ონლაინში. ჩემ საყვარელ თამაშში. გადი, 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 გადი. ზაროა. ნუ მართლა მაგრა მაქვს რა დამომღებული ეს თამაში, კაროჩე. ნუ ეხა აქედან გავიდეთ, სანამ დროშას დაველოდები, ბევრ ქულას დავკარგავ. ნუ ვაფშე აგერ რამე დავაყაროთ. ნუ საიდან გავარტყე ფაქ. ახლა მივიდ, ნუ ეხა ასე დავდგეთ და დაველოდოთ დროშას და წავიდით. ო, ბედი მაქვს. ბედი მაქვს, კი. კარგად ძმა, რა ვახ. წავალ რამე, კაროჩე. ასე გავიდეთ, ჩვენი დროშა აგერ არის. გავხტეთ და გრომა და უახ შენი აუ რა ფუ რატო ვთქუ რა მინდოდა რა რას ვამბობდი? ვახ ხედავთ მორიელი ვარ და მორიელებს ყველაზე ძლიერი ინტუიცია აქვთ 95% სწორია ხოლმე. აი ეგ ბედი არ გინდა what the fuck? მე იმედი უკვე გავხდი პიმ პამ პუმ დროშას ვდებ და fuck მოვიდა სამი კაცი დამადგა. ანუ ეხა სამი ერთზე მაგრები იყვნენ. მოდით აბა ერთი ერთზე ლუბოი ჩემი კაი. ზაროა. ზაროა მეთქი არ მომესალმე და ნუ გაიტანა მან დროშა, ანუ არ მინდა რომ სიცოცხლე დამაკლო და ეგეთი პონტები, ამიტომ კარგად ძმა. ეხლა აი არა, არა ვერ გამომივიდა, ასე, აჰა, კაი, მე მოვკალე, რაც ქაია. ნუ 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 ნუ. აუ, წაიღებ, დადებ მაგ დროშას თუ რას იზავ ძმა? ეხლა უყურე მე აქ რა ვქნა? ესე ჩავხტები. პი, პა, პუ, всё. ოპ. ოპ, აბა წავედი ძმა. მე მანამ სიცოცხლე მკავნა რომ აუ ლოლ. ბიჭო, ამდენი ხანი მაქვს ეს ფუნა რატო აუ რა კაროჩე ეხლა რა. მაგარ თამაშს ვიწყებ. Let's go, bro. ნუ აიღე ჭანდაბას. ეხა უცბად მივალ იქ, ვნახავ თუ არის დადებული. ნუ შენ კაი ჯანდაბას გავანაბო თავი. სანამ ეს დროშას გაიტანს, ლოლ. ლოლ. აი მენა ლოლა. ლოლ. დაგერხათ. ოჰო ჰო. დაგერხა ძმაო, გამიშვი. ლოლ, მოგატყუე, ლოლ, კიდევ მოგატყუე, კიდევ მოგატყუე. წავედით ჩვენ დროშასთან. ამას მე დავდგები რა აქ ძმა. მადლობა ძმა. მადლობა. ნუ დამithმო რა. კაი, წავიდეთ ეხლა სანამ სიცოცხლე, სისწრაფე გაგვითავდა, დავგაზოთ, დროშა დავდოთ კიდევ ერთხელ. წავიდა, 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 წავიდა. ე, ღადაობთ თუ რა პონტია? ჰმ? მესიჯი კი არა, Clash of Clans-ის ის რაღაც მესიჯი მომივა. ნუ ფაქ, დროშა დააბრუნეთ რა. ამას, ო, ო, სპასიბა, სპასიბო. ეხლა დავაპაუზებ ვიდეოს და მალე შემოგიერთდებით. მოკლედ, ასე გადავწყვიტე. რანკაპს ამ ვიდეოს შემდეგ გავაკეთებ. და კარგად ბრძანდებოდეთ ჩემო მაყურებლებო.